მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრეათი საინფორმაციო სამსახური. თქვენ უყურებთ ახალს 12 საათზე სოსო კაცდაძესთან ერთად. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა თბილისის საქალაქო სასამართლოს კახი კალაძის 17 მილიონი ლარით დაჯარიმებისა და უძრავ-მოძრავი ქონების დაყადაღების მოთხოვნით მიმართა სასამართლომ აუდიტის სამსახურისგან. შესაბამისი მიმართვა გუშინ გვიან ღამით მიიღო. პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს 15 საათსა და 30 წუთზე გაიმართა. საქმეს მოსამართლე კობა გოცრიძე განიხილავს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კალაძის დაჯარიმებას და მისი ქონების დაყადაღების თაობაზე სახელმწიფო აუდიტის გადაწყვეტილებას უკანონობად აფასებს და აცხადებს, რომ კანონმდებლობა აუდიტის სამსახურს შესაბამის უფლებამოსილებას არ აძლევს. ამ საკითხთან დაკავშირებით ახალგაზრდა იურისტები დღეს ბრიფინგს გამართავენ. ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ საკუთარ საბანკო ანგარიშებზე თანხის დაბრუნებისთვის მიცემული ვადა დღეს ეწურებათ. ადვოკატ შალვა თადუმაძის განცხადებით, ამასთან დაკავშირებით აუდიტის სამსახურიდან წერილი მიიღო, სადაც თანხის დაბრუნების ბოლო ვადა 10 აგვისტოს 12 საათია განსაზღვრული. ადვოკატი სანდრო ბარამიძე კი არ გამორიცხავს, რომ კახი კალაძის მსგავსად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბიძინა ივანიშვილის უძრავ-მოძრავი ქონების დაყადაღებაც მოითხოვოს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბიძინა ივანიშვილს და კახი კალაძეს საკუთარ ანგარიშებზე თანხის დაბრუნების წინადადებით 7 აგვისტოს მიმართა. თბილისის საქალაქო სასამართლოში კოალიცია ქართული ოცნების წევრების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. აქ მეხებათ კოალიცია ქართული ოცნების შემომწირველებს, ბანკ ქართუს, 8 თანამშრომელს, მათ შორის ბანკის პრეზიდენტ ნოდარ ჯავახიშვილს, რომელთა ანგარიშები და პირადი ქონება დაყადაღებულია. თამთა ჯანაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. თამთა გისმენთ. თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების შემომწირველების სასამართლო პროცესი ჯერაც არ დასრულებულა. აქ იმყოფება ქართულ ბანკის 8 თანამშრომელი, მათ შორის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი. ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, ამ ადამიანებმა წარმოადგინეს ყველა დოკუმენტაცია, რომლის მიხედვითაც დასტურდება მათ მიერ შემოწირული თანხის წარმომავლობა. ქართული ოცნების შემომწირველებს ედავება, რომ მათ თანხები, რომლებიც შეწირეს კოალიციას, თითქოს არ დასტურდება ამ თანხების წარმომავლობა. მაშინ, როდესაც კონკრეტულად ბატონი ვიქტორ ჯაფარიძის შემთხვევაში, მაგალითად, წარგენილია თვალთების 67 ფურცელი დასტურებული, გადარიცხვების ანგარიშიდან ამავდროულად საბანკო, ესე ვთქვათ, სახელფასო ანგარიშები და ასე შემდეგ, რომელიც ადასტურებს, რომ მას აქვს ბევრად უფრო მეტი შემოსავალი წლის განმავლობაში, ვიდრე ის თანხა, რაც 20000 ლარია გადარიცხული, ედავება მას კონტროლის ბალადა. სასამართლო არ გაითვალისწინებს ქართული შემომწირველების ადვოკატის არგუმენტებს, მათ საკმაოდ სოლიდური ჯარიმის გადახდა მოუწევთ, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ჯარიმას არ გადაიხდიან, მათი პირადი ქონება აუქციონზე გავა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა. ევროპის ლიგის განმეორებითი მატჩი ფამაგუსტას, ანოთორსისა და გორის დილას შორის სკანდალურად დასრულდა. შეხვედრა, რომელშიც ქართველი ფეხბურთელები მეტოქე სტუმრად ანგარიშით 3-0 ამერცხებდნენ, მათ ევაწაძის მიერ 82 წუთზე გატანილი გოლის შემდეგ შეწყდა. ლარნაკას სტადიონზე მისულმა ადგილობრივმა ექსტრემისტულად განწყობილმა ქომაგებმა ანოთორსისის მარცხი ვერაიტანეს და მასობრივი უწესრიგობა მოაწყვეს. ტრიბუნებზე დაწყებულმა არეულობამ საფეხბურთო მოედანზეც გადაინაცვლა, რის გამოც შეხვედრის არბიტრმა ფეხბურთელებს გასახდელში შესვლისკენ მოუწოდა და მატჩი შეაჩერა. სამართალდამცველებმა სტადიონის უსაფრთხოების სამსახურმა წესრიგის აღდგენა დიდი ხნის მანძილზე ვერ მოახერხეს. მოხდარის გამო UEFA გადაწყვეტილებას დღეს მიიღებს და სავარაუდოდ კვიპროსელებს ტექნიკურ მარცხთან ერთად მკაცრ ფულად და დისციპლინარულ სანქციებს დააკისრებს. ანორთოსის ხელმძღვანელობა თავისუფლ ინციდენტის გამომწვევ მიზეზად ვაწაძის მიერ ნაჩვენებს შესასახელებს და საპასუხო სარჩელს ამზადებს. დადიან ანორთოსის ფეხბურთელებიც მოედნიდან აქ. აბსოლუტურად უკონტროლოა მდგომარეობა. პოლიტიკური პარტიების დაფინანსების 90% უკანონო შემოწირულობები. ამის შესახებ ინფორმაციას აუდიტის სახელმწიფო სამსახური ავრცელებს, რომელიც მაკონტროლებელ ორგანოში განმარტავენ უკანონო შემოწირულობების ყველაზე მეტი მოცულობა ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობაზე მოდის. მესამე ადგილზეა განახლებული საქართველოს, შემდეგ თავისუფალი საქართველო და დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო. გასული წლის ნოემბრიდან 25 ივლისის ჩათვლით საერთო ჯამში ყველაზე მეტი შემოსავალი ქართულ ოცნებას და მართველ გუნდს ჰქონდა. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით, 8 თვის განმავლობაში ქართულ პარტიებს უკანონოდ ფული 58-მა ფიზიკურმა და 4-მა იურიდიულმა პირმა შესტირა. აღნიშნულ პერიოდში ქართულ პოლიტიკაში განხორციელდა განსაკუთრებით დიდი მოცულობით ფულადი ნაკადების შემოდინება უკანონო გზებით, კერძოდ უკანონო შემოწირულობების სახით.
უკანონო შემოწირულობების სტატისტიკა ასეთია. ქართული ოცნება 18,393,634 ლარი. ნაციონალური მოძრაობა 102,572 ლარი. განახლებული საქართველო 64,425 ლარი. თავისუფალი საქართველო 56,696 ლარი. დემოკრატიული მოძრაობა 1,600 ლარი. ნაციონალურ მოძრაობაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის სტატისტიკას რეალობად აფასებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი საკაკი მინაშვილის თქმით, მართულმა გუნდმა ჯარიმა გადაიხადა, პრობლემად კი სხვა პოლიტიკური ძალები რჩება. აუდიტის სამსახურის მთავარი არგუმენტი აქ იყო, რომ თითქოს წყაროები არის საეჭო, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას მიიღოს თანხები, ამაზე შეიძლება დავა, თუმცა ბუნებრივია გამომდინარე იქიდან, რომ კანონის საფუძველზე მოქმედებდა აუდიტის სამსახური, გამომდინარე იქიდან, რომ მას ჰქონდა გარკვეული არგუმენტები, ბუნებრივია ჩვენ დავემორჩილებით კანონს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ თითოეული შეწირულობა პარტიამ კანონიერი გზით მიიღო. აუდიტის სამსახურის ქმედებები კი კანონის ფარგლებს ცდება. არც ერთი თეთრი უკანონო შემოწირულობა ქართულ ოცნებას არ ქონია და არც ექნება. ჩვენ ვიცავთ კანონს. უბრალოდ კანონის ინტერპრეტაციას უკეთებს ქალბატონი მოგელაძე და ყოფილი კონტროლის პალატა. იმ დაგვარად, რომ გამოიყვანოს თითქოს ქართული ოცნება უკანონო შემოსავლებით არსებობს. უკანონო შეწირულობების გამო დაჯარიმებულთა შორისაა თავისუფალი საქართველოც. აუდიტის სამსახურის ქმედებებს პარტიაში პოლიტიკურ ზეწოლად აფასებენ. აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილება, როგორც ეს ასევე აქამდე მიღებული გადაწყვეტილებები ოპოზიციასთან მიმართებაში არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ოპონენტების ანგარიშწორება ხელისუფლების მხრიდან. აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებული სტატისტიკის საფუძველზე ოპოზიციური პარტიები უახლოეს ხანში დაჯარიმებების შესახებ მორი გადაწყვეტილებებს ელიან. ელიტა ბურჯის იურისტი სიმედა ნიკურაძის ადვოკატის განცხადებით ისთავს კარგად გრძნობს, თუმცა საკვები და ტანსაცმელი, რომელიც ოჯახის წევრებმა შეუგზავნეს, ციხის ადმინისტრაციას ნიკურაძისთვის არ გადაუცია. აპელაციას ადვოკატები სასამართლოში დღეს შეიტანენ. შეგახსენებთ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ელიტა ბურჯის ადვოკატ სიმედა ნიკურაძეს 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა რვაგვის და შეეფარდა. იგი პოლიციის თანამშრომლებისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით დააგავეს. გუშინ ოჯახის წევრებმა მას შეუგზავნეს საკვები და ტანსაცმელი. როგორც აღმოჩნდა დღეს, როდესაც ის ნახე, მე ისევ აქ მას ესენი არ მიუღია. ვესაუბრე ადგილობრივ უფროს გვარად გაგაურიძეს. მან განმარტა, რომ ტანსაცმელს რაც შეეხება, გადავწყვეტ მივცემ თუ არაო. თუმცა მათ როგორც მე ვიცი, ამის უფლება არ აქვთ, ვინაიდან ვალდებულნი არიან მას გადასცენ, ისინი რაც ნება დართულია. ხოლო რაც შეეხება საკვებს, ხელახლა თუ შეუგზავნეთ, მას ისევ მივავწვეთ ეხლა ორ. რაც შეეხება საქმეს, ვასაჩვენებ ჩვენ მას სასამართლოში, სააპელაციოში. შევიტან თან დღეს ამხვალ დიდით კანონთადგენილ ვადაში და გროდებით შემდეგ გაგრძელებას. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ურეკში მოსახლეობასთან შეხვედრისას აგვისტოს 20-ზე ისაუბრა. ივანიშვილი ასხადებს, რომ რუსეთი საუკუნეებით ადრე ემზადებოდა კავკასიიდან აქეთ გადმოსასვლელად და საქართველოს სტრატეგიულ ინტერესს ყოველთვის წარმოადგენდა. თუმცა წლების მანძილზე მან ვერ მოახერხა საქართველოში შემოსვლა. 2008 წელს კი ამის საბაბი საქართველოს პრეზიდენტმა მისცა. ივანიშვილი მიიჩნევს, რომ პუტინის აღიარება იმის შესახებ, რომ ის 2008 წელს საქართველოში შემოსვლას გეგმავდა, მისთვის ახალი არ იყო და ხელისუფლება პუტინის განცხადებაზე აპელირებით ღიაკარს ამბობს. თქვენ ამომზადით ძებოთ ჩვენს ადგილას. იახ, ყველა მიცით და აქ არაფერი საგამათო არ არის. ემზადებოდნენ რუსები რამდენიმე წლით ადრე და მე უფრო დაახმარები მათ, კიდევ უფრო განვრცობ, საუკუნეებით ადრე ემზადებოდნენ და საუკუნეებით ადრე უნდოდათ და სურდათ რუსებს თავისი გეოპოლიტიკა, თავისი უშიშროება გამყარებინათ და კავკასიის ისეთ გადმოსულიყვნენ. საუკუნეებით ადრეც კი. ეს ნორმალურია და რუსეთი არ გამოირჩეოდა, რუსეთი არ არის ერთადერთი, შეიძლება გამოირჩეოდა რაღაცებით, მაგრამ არ არის ერთადერთი არც ჩვენი მეზობელი და არც ჩვენი ახლომყოფი სახელმწიფოებიდან, ვისაც გარკვეული სურვილები ამოძრაებს ჩვენი ტერიტორიების მიმართ. შესაბამისად, ის რომ ღიაკარებს ამტრევენ და თითქოს რაღაც აღმოაჩინეს და მოყავს, რომ აი პუტინმაც თქვა, აი მედვედევმაც გაიმეორა, რომ მათ ჰქონდა სურვილი, რომ საქართველო ნატოში არ უნდა შესულიყო და თითქოს ეს აღმოჩენა და ამისთვის ემზადებოდნენ და ამიტომ ამართლებენ ყველაფერს ამას, ეს ვერ გამოდგება გასამართლებლად. დიახ, მართლაც ესე იყო და რუსები არ მალავენ, რომ არ უნდათ, რომ საქართველო შევიდეს ნატოში. ეს არ არის აღმოჩენა და ამ აღმოჩენაში უნდა დამალოთ, ამ მარტივ სიცრუეში უნდა დამალონ საკუთარი დანაშაული და უმესრებები. პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ახალციხეში იუსტიციის სახლის გახსნისას 2008 წლის ომის შემდეგ ფოთში ჩასვლის დეტალები გაიხსენა. მისი თქმით, რუსული საოკუპაციო ჯარების მიერ გზების გადაკეტვის გამო თანხლებ პირებთან ერთად იძულებული გახდა თვითფრინავი ჩაფრენილიყო. ამ დროს კი ფოთის თავზე რუსული მოიერის შეთვითფრინავები დაფრინავდნენ. სააკაშვილის მტკიცებით, მაშინ რუსმა სამხედროებმა მისი დაჭერაც კი მოინდომეს, მაგრამ ადგილობრივმა პოლიციამ ოკუპანტებს ამის საშუალება არ მისცა. პრეზიდენტმა მადლობა გადაუხადა იმ სამართალდამცველებს, რომლებმაც რუს სამხედროებს საქართველოს ქალაქებში შესვლის საშუალება არ მისცეს. საქართველოს შიგნით მოაძმახოს აუფრინდით, მიფრინავდით ძალიან ძლიერ ღრუბლებში.
დამალულები, იმიტომ რომ ყველა მხრიდან რუსული თვითმფრინავები დაფრინავდნენ, საიღო გადაკეტილი და ესე ღრუბელ ღრუბელ მალვით ჩავფრინდით როგორც იქნა ფოჩში. ხმელეთის გადაადგილება იყო შეუძლებელი, ტრასა ქონდათ დაკეტილი. ჩავფრინდით და დავიწყე გამოსვლა პირდაპირ ეთერში. და რუსებმა რომ დამინახეს პირდაპირ ეთერში, მოახდნენ რამდენიმე ათეულ ბეტერს და წამოვიდნენ ბუნებრივია ჩემ დასაჭერად. და ამ დროს გადაუდგა მათ ფოთის შესასვლა და ადგილობრივი პოლიციის რაზმი. სუბუკად შეელეღებულ ნავთხორცლებს ქონდა, უთხეს, რომ ჩვენ გამაინც გავისვით, არ გაგატარებთ. და რუსებს თანახმად ერთი ქართველი. ჩვეულებრივად ქართულად მოლაპარაკე ვიღაც სუბიექტი, სხვა შორის მაშინ რამდენიმე ასეული ქართველი იყო მათ შეერაღებულ ძალებში, ყოველთვის ისინი ამზადებენ ხოლმე ეს მეხუთე კოლონას, მე-11 არმიის პროტოტიპებს. ბოლო წლებში მოსდოკში გრძელდება ქართველების რაღაც რაზმის გაცნო. და ეს ამ ქართველს უთხრა ჩვენ პოლიციელებს, ნუ გეშინიათ, ჩვენ ფოჩი შევალთ, ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ ერთი ადამიანი. არავის არაფერს არ დაუშავებთ. და ამ პოლიციელმა უპასუხა: ამ შემთხვევაში ის ერთი ადამიანი არის საქართველო. და მე ნამდვილად არასოდეს არ გავკადნიერდები ისე, რომ ჩემი მოგზელებული პიროვნება გაუიდენტიფიკაცია გავაკეთო და გავაიგიო საქართველოსთან ძლიანობაში. მაგრამ საუბარი იყო ეროვნულ სიმბოლოებზე. საუბარი იყო იმაზე, რომ მათთვის საქართველოს თავრობის განადგურება მაშინ ფიზიკური იყო ტოლფასი საქართველოს დამოლების და ფეხქვეშ გათელვის. უფლებამოსილი ნანა კაკაბაძე არასრულწლოვანთა დაწესებულებასთან იმყოფებოდა და გუშინდელი ინციდენტის მიზეზების გარკვევას ცდილობდა, თუმცა ამ დრომდე უცნობია, რამ გამოიწვია საშელახსრულების დეპარტამენტის მე-11 არასრულწლოვანთა დაწესებულებიდან პატიმრების რუსთავის ციხეში გადაყვანა. ამ თემაზე გუშინო ბუცმენის აპარატმაც გაავრცელა განცხადება. სახალხო დამცველის განცხადებაში ნათქვამია, რომ მე-11 არასრულწლოვანთა დაწესებულებაში მომხდარი ინციდენტის მიზეზი უკანასკნელ პერიოდში დაწესებული შეზღუდვები და არასათანადო მოპყრობის ფაქტები გახდა. ბუცმენი იმედოვნებს, რომ საშელახსრულების სამინისტრო ყველა ღონესი ხმას უმოკლესროში აღდგეს მე-11 დაწესებულების ნორმალური მუშაობის რეჟიმი. არასრულწლოვანთა დაწესებულება არის ფაქტიურად დაცლილი, იქ როგორც ოფიციალური მონაცემებით 15 ბავშვამდეა დარჩენილი, დანარჩენი გადაყვანილი არის იმ დაწესებულებაში, სადაც ზრდასრული პატიმრები იხდიან სასჯელს, რაც აბსოლუტურად მიუღებელია და უკანონოა. პატიმრის ოჯახის წევრებიც იქვე გებულობდნენ ადგილზე, იყო თუ არა მათი პატიმარი იმ დაწესებულებაში, და როდესაც ღებულობდნენ პასუხს, რომ მათი პატიმარი არ იყო იქ, მერე უკვე მიდიოდნენ რუსთავში. უშპაზე ჩარჩენილი სომხეთის მოქალაქე დახმარებას ითხოვს. იგი მთის დასალაშქრად 9 აგვისტოს სათანადო აღჭურვილობის გარეშე ავიდა, რის გამოც ჩამოსვლას ვერ ახერხებს. სომხეთის საგანგებო სიტუაციების სამინისტროს საინფორმაციო სამსახურის ცნობით, სამინისტროს კრიზისული მართვის ცენტრი დახმარების თხოვნით ქართულ კოლეგებს დაუკავშირდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტში მეცხრე არს განუცხადეს, რომ ქართველი მაშველები უკვე გასულები არიან სამშობლო ოპერაციაზე. შეგასვენებთ, ქართველმა მაშველებმა რამდენიმე დღის წინ მყინვარწვერიდან რუსი მთამსვლელების ჯგუფი ჩამოიყვანა. დუშეთის რაიონში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის ირაკლი ტრიპოლსკის მოსახლეობასთან შეხვედრაზე ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები ორგანიზებულად გამოცხადდნენ. ნაციონალური მოძრაობის წევრები და სხვადასხვა საჯარო სამსახურის ხელმძღვანელი პირები შეხვედრის ჩაშლას ცდილობდნენ. როგორც ეთყობა გამგეობამ და მათმა ხელმძღვანელობამ, მობილიზება გაუკეთეს მთელი დუშეთის წარმომადგენლობას, მათ მხარდამჭერებს და მოიყვანეს აქ და მოაგზავნეს სიტუაციის შესაშლელად. შეგნებულად ძაბავენ სიტუაციას, სვავენ პროვოკაციულ შეკითხვებს და ცდილობა რო არიონ სიტუაცია. არაფერი, ხალხი გამოყოფილია, ვინც მოვიდა, მოისმინა ბატონი ირაკლი ტრიპოლსკის დაუსვა კითხვები და მოისმინა პასუხები. ჩვენ გავაგზელებთ ამ შეხვედრებს, მივალთ ყველა უბანში, მივალთ ყველა სოფელში.
როაგვისტოვანში ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ დაშვებული დროშებისა და მუსიკის ფონზე აღნიშნეს. ინფოცხრას ვანის ერთ-ერთმა მცხოვრებმა მიაწოდა კადრები, სადაც ჩანს, როგორ ერთობიან ნაციონალური მოძრაობის ვანის რაიონული ორგანიზაციისა და გამგეობის წინ კადრების ავტორის განმარტებით გუშინ საღამოს ამ ფაქტს ვანის სამხედრო კომისარი ალექსანდრე შენგელიაც ესწრებოდა. ამ ინფორმაციას უარყოფს ვანის დეპუტატი პაატალეჟავა. მე ამის თაობაზე არაფერი არ ვიცი, არანაირი დისკოთეკა მე საკუთარი თვალით არ მინახავს. მე ერთი ვიცი, რომ ორივე როგორც გამგეობაზე, ასევე ნაციონალური მოძრაობის წინ, როგორც პრეზიდენტის განკარგულება იყო, დროშები დაშვებული იყო და ჩვენ ყველანი მიყოფებოდით გარდაცვლილი ჯარისკაცების საფლავებს. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში სასტუმრო ამბასადორში სამოქალაქო ავიაციის ხელმძღვანელებსა და საქართველოს ავიაბაზარზე დარეგისტრირებულ ავიაკომპანიების წარმომადგენლების შეხვედრა იმართება. ისინი საჰაერო ხომალდში ჩასხდომაზე უარის თქმის რეისის გაუქმების ან ხანგრძლივი დაგვიანების შემთხვევაში მგზავრებისთვის კომპენსაციის გაცემის ახალ წესზე მსჯელობენ. შეხვედრა ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ესწრება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, გისმენთ. კანდელ შეხვედრა საქართველოში რეგისტრირებული ყველა ავიაკომპანიის წარმომადგენელი ესწრება. დღეს კანონს შესულ ახალ რეგულაციას განიხილავენ, რომელიც საჰაერო ხომალდში ჩასხდომაზე უარის თქმის რეისის გადადების ან ხანგრძლივი დაგვიანების შემთხვევაში მგზავრების კომპენსაციის გადახდას და დახმარების აღმოჩენას გულისხმობს. დღეს ავიაკომპანიის წარმომადგენლებს ერთგვარ სემინარს ჩაუტარებენ და ყველა იმ წესს გააცნობენ, რის მიხედვითაც ამგვარ სიტუაციებში უნდა იმოქმედონ. ისინი ასევე ინფორმაციას მიიღებენ თავიანთი და მგზავრების ვალდებულებების შესახებ. ავიაკომპანიების წარმომადგენლების განცხადებით, ამ წესების გამოქმედება ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ამ ხრი მგზავრებთან პრობლემები ძალიან ხშირია. პირველ რიგში საქართველო, როგორც ერთიანი ევროპული საჰაერო სივრცის წევრი, აღებული აქვს ვალდებულება, რომ დანერგოს ევროპული რეგულაციები, და მეორე მხრივ ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მგზავრებისთვის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ გადადებული რეისების დროს ავიაკომპანიებს დღეს საქართველოს აეროპორტებში არ აქვს გავსი ვალდებულება კანონმდებლობით გაწერილი, შესაბამისად ეს რეგულაცია არეგულირებს უკვე ამ ორგანოებს. მისასალმებელია ახალი წესის შემოღება ქართულ ავიასივრცეში. როგორც იცით, 1 სექტემბრიდან ამოქმედდება ეს წესი. მე როგორც ქართული ავიაკომპანიის სახელით მივესალმები ამ წესის შემოღებას, ვინაიდან და რადგანაც ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება ყველა თითოეული კომპანიისთვის, რომელიც დაფრინავს ქართულსივრცეში. აღნიშნული წესები ევროპაში 2006 წლიდან მოქმედებს. რეგულაციები საქართველოში ძალაში 1 სექტემბერს შევა. დიდი მადლობა, გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საშხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. ამჯერად ცერცვაძე სანაპიროს ქუჩის მცხოვრებს შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. ადგილობრივები გამგებელს წლების განმავლობაში მოუბარებელ პრობლემებზე ესაუბრნენ. სანაპიროს ქუჩის მოსახლეობას ყველაზე მეტად გაუმართავი საკანალიზაციო სისტემა და ლიფტის არარსებობა აწუხებს. ხალხთან გამგებლის შეხვედრას მედია ჯგუფის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, მათ მეცხრე არხის გადამღები ჯგუფისთვის მუშაობაში ხელი შეესლათ სადეს. კოალიცია ქართული ოცნების ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მალხას წერეთელი ჭიათურის სოფლებში ჰუმანიტარული პროდუქტის მასობრივ დარიგებას ამოქმშევლის მოსყიდვის მცდელობას უწოდებს. წერეთლის მტკიცებით ფქვილს, შაქარსა და ზეთ სოფლებში ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი პარლამენტარებთან ერთად არიგებს და დახმარებას ძირითადად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ან ამავე პარტიის მიმართ კეთილგანწყობილი ადამიანები უწოდებენ. მიწისურით დაზარებულთა დახმარების მოტივით ეს არის კანონ დარღვევა. გაჩაღებულია საარჩევნო კომპანია. ყველა საგრძელული აქვს ასეთი ქმედებანი, მით უმეტეს ხელისუფლების წარმომადგენლებს. მაგრამ რადგინდათ ადგილობრივი ხელისუფლებებზე, ხელისუფალზე რა უნდა ვილაპარაკო, როცა დღეს ამ პროცესებში პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი გიგი წერეთელი და პარლამენტარი ბატონი ივანიშვილი ჩაერთვნენ.
ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრებს ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვიქტორ დოლიძე შეხვდა. დოლიძემ კოალიციის წევრებს ახალგაზრდების როლზე ესაუბრა და აღნიშნა, რომ მათი როლი ქვეყნის განვითარების პროცესში მნიშვნელოვანია. კოალიციის წევრებმა ჩუღურეთის ახალგაზრდული მოძრაობის წევრს ქართული ოცნების სამომავლო გეგმებზეც ესაუბრა და განუმარტა, რომ მათი ჩართულობა ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში უმნიშვნელოვანესი იქნება. ვიქტორ დოლიძემ ახალგაზრდებს დაპირდა, რომ ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პრიორიტეტად განათლების სისტემის გაუმჯობესებას აირჩევს და უფასო უმაღლესი განათლების შემოღებაზე იზრუნებს. ჩვენი ძველი და პოლიტიკური ბაზარი დაჭერა მოვიპოვოთ ახალ გაზრდებს, რომელიც გვაქვს, მაგრამ მათ ეშმიათ გამოსვლა, ისინი არიან დაშინებულები, მათ აქვს პრობლემები ყოველდღიური და აი ამის გადაწყვეტა ჩვენ ესეთი მასშტაბური შეხვედრებით უნდა შევძლოთ. განათლების პრობლემა ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, მომდინარე იქიდან, რომ განათლება ხელმიუწვდომელია, განათლება არამხოლოდ ფინანსურად, არამედ გეოგრაფიულადაც ხელმიუწვდომელია, არის უდიდესი პრობლემები, როგორც სკოლამდელ ბავშვთა აღზრდაში, ასევე სკოლის და სკოლის შემდგომ პერიოდში, აკადემიური, ფინანსური, თვითმმართველობის მხრივ და ასე შემდეგ. კარგად ცნობილია ყველა ეს პრობლემა. ჩვენ ამაში სისტემური, ინსტიტუციონალური ცვლილებების შეტანას ვაპირებთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვადა მერაბიშვილი და თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის დროს დაღუპული გიორგი და გელა რომელაშვილების ოჯახს ესტუმრნენ. პრემიერ-მინისტრმა ომში გარდაცვლილების ოჯახს საქართველოს სახელით მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ მათი ოჯახები ყოველთვის იქნებიან სახელმწიფოს უზრუნველობის ქვეშ. ვადა მერაბიშვილმა თავდაცვის სამინისტროს ახალ კონცეფციაზეც ისაუბრა, რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სახელმწიფოს მხრიდან სამხედრო მოსამსახურეებსა და მათ ოჯახებზე ზრუნვაა. კონცეფცია ძალაში 2013 წლიდან შევა. ომში დაღუპული ადამიანის ოჯახის წევრებისათვის ყველა კარები, რაც კი არსებობს, ყველა კარები კი უნდა იყოს. ჯერ ერთი ვაპირებთ სპეციალური ხელშეკრულების გაფორმებას ყველა მებრძოლთ, სადაც პირდაპირ იქნება გაწერილი რა ვალდებულება აქვს ჯარისკაცს და რა ვალდებულება აქვს სახელმწიფოს. ეს იქნება გაწერილი, ანუ რა შემთხვევაში ამდენ წესით თუ იმსახურება ამ სიკეთეს მიიღებ, ამდენ წესით ამ სიკეთეს ღმერთმა დაიფაროს, თუ რაღაც უბედურება მოხდა, მაშინ რა ვალდებულებას იღებს, რა პასუხს იღებს სახელმწიფო. ძლიერი წვიმა იყო გუშინ საღამოს ქუთაისში, დაიტბორა ქალაქის ცენტრალური ნაწილი, მათ შორის მესხიშვილის თეატრის მიმდებარე ტერიტორია. წყალმომოსახლეობის ეზოებსა და სახლებში შეაღწია. განსაკუთრებით დაზარალდნენ თამარ მეფისა და წერეთლის ქუჩის მცხოვრებლები. მოსახლეობის თქმით, სანიაღვრე სისტემის გაუმართლობის გამო მსგავსი შემთხვევები ხშირია. ქუთაისის საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები გაწმენდით სამუშაოებს გვიან ღამემდე აწარმოებდნენ. როდესაც დიდი წვიმა, როდესაც მოდის, ყოველთვის ასე იმართება, რომ იწევს წყლის დონე, კანალიზაცია ვერ ატარებს წყალს და მე თავისთავად შემოდის ყველგან. რა მდგომარეობაც ჩემთან არის მაღაზიაში, ზუსტად იგივე მდგომარეობა მთელ ფოთის ქუჩაზე, აბსოლუტურად ყველა ოჯახში არის ჩასული წყალი. რამდენი მოწვის პირადად ჩვენ ასე დღეში ვართ, სულ ასე წყალი ამოდის და ამნაირ დღეში ვართ და დღეს რო იყო ახლა ასეთი სასწაული არ ყოფილა არასდროს. ეს ყველაფერი გადაწყდება ერთი სიტუაციით. ამდენი ტრაქტორები და იგი თუ მოყავს, ერთხელ მოიყვანონ ტრაქტორი, ბოლოს დასილულია იქ დიონის პირზე, გაწმინდონ იქ და ეს პრობლემა მოგვარდება. რამდგომარეობა ვერ ხედავ? დასაპირებს მიძინარებს რაზე? სამშაბათო. რა სამშაბათო? აი რა? ძლიერი წვიმის გამო. რა, რა ხედავ? რა არის? წყალი შეუბდა. არანაირი დაზიანება არ არის. არჩეზა და არის. კაჩახილი პავლოვნიები ქართული ოცნების მხარდამჭერს ნუგზარ გიორგაძეს საკუთარ კარმიდამოში გაშენებული 250 ძირიდან 85 მოჭრილი დახვდა. ოზურგეთის სოფელ ცრემლის ხიდში მცხოვრები გიორგაძის ოჯახის წევრები ამ ფაქტს პოლიტიკურ ანგარიშზორებად თვლიან. გიორგაძის მეუღლე რუსუდან მემარმიშვილი ამბობს, რომ მათ მორალურთან ერთად ფინანსური ზარალიც მიადგათ. დაზარალებულებმა იმ დღესვე მიმართეს სამართალ დამცავ ორგანოებს. პოლიციის თანამშრომლებმა შემთხვევის ადგილის დათვალიერების შემდეგ გიორგაძე დაკითხეს. ოზურგეთის პოლიციამ მომხდარის გამოძიება უკვე დაიწყო. ემიქენი თუ რამეს მიშვები კინას მატერიალური ზარალის საკმაოდ. პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილმა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა რაჭის რამდენიმე სოფელში წინასაარჩევნო შეხვედრები გამართეს. სოფელ ხვანჭკარაში დღის 2 საათზე დანიშნული შეხვედრა თითქმის 4 საათიანი დაგვიანებით დაიწყო. ადგილზე მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფ სამთავრობო დაცვის წევრებმა განუცხადეს, რომ შეხვედრა დახურულია და გადაღება მხოლოდ მიმდებარე ტერიტორიაზე იყო ნებადართული. პრეზიდენტთან შესახვედრად მოსახლეობა რაჭის სხვადასხვა სოფლებიდან, ასევე ტყიბულიდან, ქუთაისიდან და სხვა ადგილებიდან სამარშრუტო ტაქსებითა და ყვითელი ავტობუსებით მიყავდათ. პრეზიდენტის კორტეჟის სასვლის დროს პოლიცია ხელს უშლიდა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს გადაღებაში. ამას და სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირები ახდენდნენ ჩვენი გადამღები ჯგუფის წევრების ფოტო-ვიდეო გადაღებას.
ყოფილი ვარ გეიხარა მაგის მაგამზემა ყველაფრისთვის რასაც აკეთებს ვისაუბრა იმაზე რაც გაკეთებ და რაჭებში და რასაც გეგმავს რა გაკეთდება და რა მადლობელი ვარ ძალიან მადლობელი ვარ რაც გააკეთა გაზი განათება ჩვენთან გაკეთებული მოსულიდან მოსულიც არ ვიყავი რო ამბროლა ჭრება გენში დამინახა ბაკურის ანდელაძე რომ მოვდიოდი და იქედან უკვე ბლოკავდე რომ პრეზიდენტს არ გაეგო ის რაც ხდება რაჭაში რუსთავში რამდენიმე თვეა მერიისა და მიმდებარე ტერიტორიის გაყიდვის საკითხს განიხილავენ. ტერიტორიით ამჟამად ახლად შექმნილი კომპანია Old Rustavi 49 წლიანი იჯარით სარგებლობს. რუსთავის ცენტრში მდებარე შენობითა და ფართით სხვა პირებიც არიან დაინტერესებული. ისინი ტერიტორიის გასხვისებასთან დაკავშირებულ პროცედურალურ უზუსტობებზე საუბრობენ. რუსთავის მერიის შენობის გაყიდვის საკითხი განსაკუთრებით აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც შენობის წინ არსებული ცენტრალური მოედანი კულტურული და სარეკრეაციო ფუნქციით დაიტვირთა. მოედანზე სხვა მშენებლობები დაჩქარებული ტემპით მიმდინარეობს. ჩემი მერობის პერიოდში სურვილი მქონდა, რომ გაყიდულიყო მერიის ადმინისტრაციული შენობა, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ადმინისტრაციული შენობა ქალაქის ხელმძღვანელობის უნდა იყოს, სადაც უფრო მეტი მოსახლეობა არის, მით უმეტეს რაც კომუნისტური შენობა არის და სასურველი უფრო გამჭვირვალე რაღაც შუშებიანი შენობა ყოფილიყო. 10 ივლისს რუსთავის საკრებულოს ხელმძღვანელმა კახა გურგენიძემ აუქციონზე ეგრეთ წოდებული აღნაგობი დატვირთული მიწა გამოიტანა. აღნიშნული მიწა ახლად შექმნილმა კომპანია Old Rustavi-მა 59 წლიანი იჯარით აიღო. Old Rustavi-ის მფლობელი ხელისუფლებასთან დაახლოებული პირი თეიმურას ქოქიაშვილია. ეს ტერიტორია აღნაგობის ხელშეკრულებით აქვს შეპესე Old Rustavi-ს. რუსთავის მერის მიმდებარე ტერიტორიის გასხვისებასთან დაკავშირებულ პროცედურულ დარღვევებზე საუბრობს ტერიტორიის შეძენით დაინტერესებული მოქალაქე ვახტანგ ყაველაშვილი. აუქციონი დაგვებოდა სრულიად ძალიან დიდი კანონდაუღოვებით, სადაც არისო მითითებული არც ის რომ შენობები იდგა მიწაზე, არც ის იყო მითითებული რომ რამის სამართი იყო ზუსტად საკადასტრო კოდიც ერთ-ერთ მიწაზე იყო დაგვებით მითითებული, რათა საერთოდ ვერავინ გზავყალი აეგმიათ ამ აუქციონებთან დაკავშირებით. შეიცვალა რუსთავის მერის მისამართიც. ადრე მისამართად მითითებული იყო ქალაქ რუსთავის გამზირი კოსტავას 20-ის მიმდებარე ტერიტორია. ახლა კი ოფიციალური მისამართია რუსთავის გამზირი კოსტავას მიმდებარე ტერიტორია. ამი დაინტერესებული პირებისთვის ბუნდოვანი ხდება, არის თუ არა ტერიტორია გასხვისებული. სასრაფო სამედიცინო დახმარების 5 მანქანა 93000 ადამიანზე ქობულეთის მოსახლეობა სასრაფო დახმარების მანქანების სიმცირეს უჩივის. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ხშირი გამოძახების გამო არის შემთხვევები, როცა ექიმები პაციენტებთან მისვლას ვერ ახერხებენ. დაწვრილებით ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ქობულეთის რაიონს მხოლოდ 5 სასრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა ემსახურება. აქედან 2 დაბაჩაქსა და მის მიმდებარე სოფლებზია მიმაგრებული. ქობულეთის საავადმყოფოს დაქვემდებარებაში კი მხოლოდ 3 სასრაფო დახმარების მანქანა რჩება. საავადმყოფოში ამბობენ, რომ ზაფხულობით დღეში საშუალოდ 70-მდე გამოძახება აქვთ. მათი ნაწილი მთაგორიან სოფლებშია, ამიტომ ხშირად ექიმები პაციენტებამდე მისვლას ვერ ახერხებენ. ვერასრებენ, მაგრამ თავისთავად მეტი უნდა იყოს სასრაფო ეხლა სეზონი რომა და ზაფხული რომა უნდა მეტი მანქანა უნდა იმსახურებოდეს ხობულეს. ხანდახა ხდება თუ სადმე არის დაგმენება ხდება, აბა შეიძლება ესე 15 წუთიონ ახევარი საათიც ხდება დაგვიანება. თუ შოგან იქნება გამოძახება. და ამიტომ აგვიანებს. ქობულეთის საავადმყოფო ალდაგი ბიზიაის შვილობილი კომპანია ჩემი ოჯახის კლინიკის მფლობელობაშია. სადაზღვეო კომპანიაში კომენტარს არ აკეთებენ. სატელეფონო საუბარში კი ამბობენ, რომ სასრაფო დახმარების მანქანების დეფიციტის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. ქობულეთის საავადმყოფოს დირექტორი პირად საუბარში არმალავს, რომ სასრაფო დახმარების მანქანების დეფიციტი რაიონისთვის მნიშვნელოვანი პრობლემაა. თუმცა როგორც ნანავერულიძე ამბობს, საავადმყოფოს მფლობელი კომპანია მას მედიასთან კომენტარის გაკეთების უფლებას არ აძლევს. დასამალია გარაფერი არ არის, აი რაც არის რეალობი, აი იმას უნდა შევხედოთ თვალებში, ხო ასე არა? ყველას ვეუბნებოდი, ყველას დავშვით საკითხი ამ მანქანების შესახებ. ხო შეიძლება ცოტა ვთქვათ გამოსწორდეს სიტუაცია, აი ვეუბნებით როგორ უნდა მოიქცეთ, იქით გელოდება პაციენტი, აქეთ გაკიდა გამოძახება, ნუ ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან ექიმები. პრეზიდენტის მიერ ნაჩუქარი ერთადერთი თანამედროვე ტიპის სასრაფო დახმარების მანქანა უკვე ერთი წელია შესაკეთებლად დედაქალაქშია. როგორც საავადმყოფოში ამბობენ, მართველ კომპანიას შეკეთების ფული არ აღმოაჩნდა. სამი მოქმედი სასრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა კი შესაძლოა მალე საავადმყოფოს უკან მდებარე მანქანების სასაფლაოზე მოხდეს.
და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია ცნობილ ქართულ კომპოზიტორს გიაყანჩელს 77 წელი შეუსრულდა. გიაყანჩელი წლების მანძილზე რუსთაველის თეატრთან თანამშრომლობს, მას შექმნილი აქვს მუსიკა რობერტ სტურვას ცნობილი სპექტაკლებისთვის: კავკასიური ცარცისტრე, რიჩარდ მესამე, ჰამლეტი, ქალი გველი, მეთორმეტე ღამე. მას ეკუთვნის ასევე მუსიკა კინოფილმებისთვის: არ დაიდარდო ქვევრი, არაჩვეულებრივი გამოფენა, მიმინო, შერეკილები, როცა აყვავდა ნუში. გიაყანჩელი საქართველოს სახალხო არტისტია, ის არის შოთა რუსთაველის პრემიისა და ღირსების ორდენის კავალერი, მიღებული აქვს ნიკე კინოში შექმნილი მუსიკა ისტვის, ასევე ვოლფის პრემია ხელოვნებაში. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია, მორიგი გამოშვებით სამ საათზე ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.